შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტი რადიო კინო მზადდება სტუდია კოცის ბაზაზე. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. პროექტის რედაქტორი ნინო ჩხიკვიშვილი. თბილისი 2025 წელი. ალექსანდრე ქუთათელი, პირისპირ, რომანი 2 ტომად და 4 წიგნად. პირველი ტომი, წიგნი პირველი. ნაწილი პირველი. მესამე. პირველი ნაბიჯი. ბავშვობის დროინდელი დაკვირვების ძალა, დაკვირვებათა მარაგი, რომელიც მე გამაჩნდა ჩემი ცხოვრების დასაწყისშივე, ჩემი ნიჭის ძირითადი მარაგია, ხატვარი ფედოტოვი. ზაფხულის დასაწყისში კორნელიმ ოცნებად გადაქცეული სტუდენტური ქუდი დაიხურა. ერთხელ საღამოს ის სტუდენტების წრეში წავიდა, რომელიც ჯვებეს ბინაზე, ყორღანოვის ქუჩაზე იკრიბებოდა. წრის მეცადინაობა მიმდინარეობდა სასტუმროში, რომელიც ჯვებეს მამამ, ექიმმა და საზოგადო მოღვაწემ დაუთმო სტუდენტებს. თუთუნის კვამლით გაბოლილ ოთახში 20 სტუდენტი და რამდენიმე გიმნაზიელი ისხდნენ. კორნელი თავის მეგობრების, გრიგოლ ცაგურაშვილის, პეტრე ცხომელიძის და ჯვებე მიქელაძის გვერდით დაჯდა. წრის ხელმძღვანელი გენადი ქადაგიშვილი 28 წლის კაცი იქნებოდა, ქერათმა და თაფლისფერი, კეთილი თვალები ჰქონდა. იგი შავწვერა და შავსათვალებიან გამხდარი სტუდენტის გვერდით იჯდა. კორნელიმ მალე გაიგო, რომ შავწვერა ერემო გოდებანიძე და ამ წრის ხელმძღვანელი გენადი ქადაგიშვილიც რუსეთიდან ჩამოსული ძველი სტუდენტები ყოფილან. ერემო და გენადი მეტად ნიჭიერ ახალგაზრდა პუბლიცისტად და ჟურნალისტად მიაჩნდათ. მათზე დიდ იმედებსაც ამყარებდნენ. ქადაგიშვილი სოციალური და ეკონომიკური უთანასწორობის შესახებ საუბრობდა. კარგად შერჩეული და ყველას მიერ ხელმისაწვდომი მაგალითები მოჰყავდა. დიდართა მიერ ღარიბთა და მაშვრალთა ჩაგვრას ჰგმობდა და მოძღვარივით ღაღადებდა. უადვილეს არს აკლემი განსვლად ხრელსა ნემსისასა, ვიდრე დიდარის შესვლად სასუფეველსა ღვთისასა. ყოველი მისი სიტყვა ღრმად იჭრებოდა მსმენელის გულში. მისი სახე და ხმა განსაკუთრებით მაშინ იცვლებოდა, როდესაც საქართველოს შესახებ დაიწყებდა ლაპარაკს. ხმა ჰაერს აპობდა. თითქოს თავარ დიაკვანი საგალობელს ამბობსო. ყელის ხერხი მძაფრად მოძრაობდა. ჯვებე ჩუმად ამბობდა. ვენაცვალე ყანყრატოში. ხოლო გიორგი ცაგურიშვილი შენიშნავდა. ექვთიმე მთაწმინდელის არ იყოს სიტყვა ქართული დაუყენებლად ვითარცა წყარო, აღმოდის პირისაგან მისისა, უწმინდეს ყოველთა ქართველთასაო. ქადაგიშვილის საუბრებმა და ნარნარმა ქართულმა კორნელიც მოხიბლა. თუმცა ჯვებეს ბინაზე გამართული წრის ხელმძღვანელთა ქადაგებანი არ იძლეოდნენ პასუხს მისთვის გადაუჭრელ საკითხებზე. მალე ქადაგიშვილის ხელმძღვანელობით ჩამოყალიბებული წრე ისე გაიზარდა, იმდენი სტუდენტი და მოწაფე მოაწყდა, რომ ამდენ მსმენელს უნივერსიტეტის აუდიტორიაც კი ვერ დაიტევდა. წრეში მუშაობამ კორნელი საბოლოოდ დაარწმუნა. საზოგადოებრივ ცხოვრებას რომ ჩამორჩენოდა, მან თავისი ქვეყნის აწმყო და წარსული ცუდად იცოდა. იგი ქართულშიც მოიკოჭლებდა. პეტრე ცხომელიძემ საჯაროდ შეარცხვინა, გადაგვარებული უწოდა. კორნელის ეწყინა, მაგრამ არ შეედავა, რადგან
მეგობარი სულ თუ არა ნაწილობრივ მაინც მართალი იყო. პეტრეს და გრიგოლ ცაგურიშვილს ქართული გიმნაზია ჰქონდათ დამთავრებული, ამიტომ სწორ ქართულს ამბობდნენ და საქართველოს ისტორია და ქართული მწერლობა კორნელიზე უკეთ იცოდნენ. სამაგიეროდ უცხოურის სოდნაში კი კორნელის ვერ შეედრებოდნენ. ყოველივე ეს რუსული გიმნაზიის ბრალია, ფიქრობდა შინ მისული კორნელი. თვითონვე ვგრძნობ რუსულად რომ ვაზროვნებ და მერე ქართულად ვთარგმნი. ორმაგი მუშაობა მიხდება. ეს ერთგვარი მუხრუჭია აზროვნებისათვის. კორნელიმ 2 წლის წინ დაიწყო ქართული ენისა და მწერლობის საფუძვლიანი შესწავლა, ცნობილი პედაგოგის ამირანაშვილის ხელმძღვანელობით. ამას წინათ ამირანაშვილმა უთხრა: პეტრეს და გრიგოლს მალე დაეწევი, გაუსწრებ კიდეც. კორნელის ერთი გარემოება შველოდა. ბავშვობაში ზემო იმერეთში, სოფელ კარისმერეთში გაატარა. დედამ ქართულად აადგმევინა ენა. კორნელიმ სამუდამოდ დაიხსომა დედა ენა, პატარა მოთხრობები და ხალხური ლექსები. ირემო, მთასა მყვირალო. ტოროლას მაინც არ მოუკლავდა სხვანი, რომელთა სტრიქონები ცრემლით დაუსველებია. გადამჭრელი მნიშვნელობა ენიჭება ბავშვის ასაკს და არა მარტო ენის შესწავლის დარგში. ბავშვის ასაკში მიღებული შთაბეჭდილებანი უდიდესი ძალით იჭრებიან ცნობიერებაში. თავისი ცხოვრების ვერცერთ ფაქტს ვერ მოიგონებს ადამიანი ისეთი ძალითა და სიცხადით, როგორც ბავშვობის დროინდელს. პოეტისა და მწერლისათვის ის შთაბეჭდილებები წარმოადგენენ ამიტომაც მისი შემოქმედების დაუშრეტელ წყაროს. კორნელის ყურში დღესაც საამოჯღერს დედის ტკბილი ხმით ნაღეღინები, ხალხური სიმღერები, გამდელის ზღაპრები, მეზობელთა საუბრები, თქმები და იგავები. დედისგან ნასწავლი სამშობლო ხევსურისა, სწავლა მოსწავლეთა. კორნელის, გრიგოლს, პეტრეს და სანდროს განუყრელ მეგობრებს ეძახდნენ. ისინი როგორც მოწაფეობის დროს, ისე ახლაც ხშირად იყრიდნენ თავს შეშის მოედნის ზემო, ყორღანოვის ქუჩის პირას გაშენებულ მაღალ და განიერ ყორესთან. ეს ყორე, რომლიდანაც სახლის სახურავზე გასვლა და ქალაქის დანახვა შეიძლებოდა, მათი საყვარელი ადგილი იყო. აქ უყვარდათ შეკრება, თუთუნის მოწევა და ოხუნჯობა. როდესაც უფროს კლასებში გადავიდნენ და მერმე როცა სტუდენტები გახდნენ, სამშობლოზე ფიქრი დაიწყეს. ფიქრობდნენ, რა გზას დასდგომოდნენ, რომ სწავლითა და ცოდნით აღჭურვილთ, თავისი ხალხისათვის სარგებლობა მიეტანათ და როგორც ჭაბუკს შჩევიათ ხოლმე, პოლიტიკურ მსოფლიო საკითხებზეც მსჯელობდნენ და კამათობდნენ. მათ შორის გრიგოლ ცაგურიშვილი ყველაზე უფრო ნიჭიერი ჭაბუკი იყო. ჯერ კიდევ მოწაფეობის დროს მიიქცია ქართული გიმნაზიის მასწავლებელთა ყურადღება. მალე მაშინდელ ჟურნალ გაზეთებში ლექსების ბეჭდვაც დაიწყო და სავალალოდ მეცადინეობას თავი გაანება. კვირაში ერთხელაც კი არ მივიდოდა გიმნაზიაში და მერვე კლასის მოწაფე სკოლიდან დაითხოვეს. მისი კლასის ამხანაგები, აბიტურიენტები სიმწიფის მოწმობის მისაღებ გამოცდებისათვის ემზადებოდნენ. გიორგი ცაგურიშვილმა გიმნაზიის დირექტორს და მასწავლებლებს სთხოვა მიეღოთ იგი. წლიურ ანგარიშში დამაკმაყოფილებელი ნიშნები დაეწერათ და გამოცდებზე დაეშვათ. იმ პირობით, რომ გამოცდების დროს იმ ნიშნებს გაანახდებდა. გრიგოლის თხოვნა შეიწყნარეს.
თვითოეულ საგანში გამოცდებისათვის აბიტურიენტებს 4-5 დღეს აძლევდნენ და აი თვითოეული საგნისათვის მიცემული ვადის განმავლობაში გრიგოლი ისე მოემზადა, რომ ატესტატში მხოლოდ ერთ საგანში დაუწერეს 3-იანი, 3-ში 4-იანი, ხოლო დანარჩენ საგნებში კი 5-იანები მიიღო. გრიგოლი ღარიბი კაცის შვილი იყო. დედა ადრე გარდაცვლოდა და მერმე მამაც მალე დაბრმავებოდა. ერთადერთი და ჰყავდა ოზურგეთში გათხოვილი, რომელიც 1000-ში ერთხელ თუ დაეხმარებოდა. ჭაბუკს რაღაც დიდი სტანჯავდა და ვერვინ მიხვედრილიყო მის უსაშველო დარდისა და ღვინის სმის მიზეზს. უბინაობის გამო ღამეს ხან ქალაქის ბაღებში, ხან სასაფლაოზე და ხან კიდევ შემბრალე ქალებთან ათევდა. ეს მისმა კლასის ამხანაგმა პეტრე ცხომელიძემ გაიგო და თავის ოთახში დაიბინავა. ამ დღიდან პეტრეს ოთახი საოცარ სანახაობას წარმოადგენდა. იატაკზე გაზეთები, გაშლილი წიგნები და პაპიროსის ნამწვები ეყარა. ლოგინი მუდამ დაულაგებელი იყო. მაგიდაზე წიგნები, რვეულები, პური, ძეხვი, ღვინის ბოთლები, კონსერვის ხუთები ეწყო. ეგდო და იდგა. ყოველივე ეს თითქოს გრიგოლის აფორიაქებულ სულს, მის ჭიდილსა და შფოთს გამოხატავდა. გრიგოლ ცაგურიშვილი პოეტური უწესრიგობის სცენით დაავადებულიყო. შემოქმედების პირველი ჟრჟოლა და აღმაფრენა ნაცნობი იყო მისთვის. ერთხელ სასულიერო სემინარიის მოწაფემ ლევან ქორიძემ ბიბლია ათხოვა. გრიგოლმა მაშინვე საინტერესო თემას მიაგნო და იქვე პეტრე ცხომელიძის, ქორიძის, კორნელის და სანდროს თანდასწრებით პატარა პოემის წერა დაიწყო. მალე დაამთავრა კიდეც და მეგობრებს აუკითხა. გრიგოლ ცაგურიშვილის პოემის გალაათიდეს შინაარსი ასეთია. ურიასტანის მხედართმთავარი იეფაი გამარჯვებული ბრუნდება ბრძოლის ველიდან და თანახმად აღთქმისა ღმერთს იეჰოვას უნდა შესწიროს ის, ვინც ქალაქის კარიბჭესთან პირველი შეეყრება. იგი მისი უსაყვარლესი, ტურფა და ყდემა მოსილი ასული გალაათიდე აღმოჩნდება. ასული აღთქმისათვის არ აღყვედრის სამშობლოს მხსნელ მამას და უყოყმანოდ იღებს სიკვდილს. გალაათიდემ აღტაცებაში მოიყვანა გრიგოლის მეგობრები, რომელთაც არ იცოდნენ, რომ იმ ასულის გმირობას ბაირონმა უმღერა თავის ერთ-ერთ ებრაულ მელოდიაში. გრიგოლმა კარგი ქართული იცოდა. მისი ასაკის მაშინდელი დროისა და პირობების მიხედვით წერლობაში ჩახედული იყო და კარგი ვერსიფიკატორიც ჩანდა. ერთ-ერთ ჟურნალში დედის გარდაცვალებაზე პესიმისტური ლექსი დაბეჭდა. დედას ვერ ივიწყებდა იგი, მის სურათს ხატსავით ატარებდა. დედაზე და სამშობლოზე საყვარელი არაფერი გააჩნდა ამ ქვეყნად. სევდით შეპყრობილი და კაეშნიანი ჭაბუკისათვის ეს ყორღანოვის ქუჩის ყორე, საგოდებელი ადგილი, ყორღანი იყო. პეტრე ცხომელიძე, გრიგოლ ცაგურიშვილი, სანდრო ხოტივარი და ვექილის შვილი, პეტია ტარასოვი იმ ქუჩაზე ცხოვრობდნენ. იმ ქუჩაზე უყვარდათ აგრეთვე სეირნობა ხამის პეპლებსაც. გრიგოლმა ლექსი როსკიპი დასწერა. სასოწარკვეთილებით და უიმედობით სავსე ამ ლექსის გამო, რომელშიაც თავის მკვლელი მეძავი ქალი მადონას გვერდით იყო დაყენებული, ლექტორმა და კრიტიკოსმა პლატონ მოგველაძემ
აღტაცებული რეცენზია დაუწერა. ავადმყოფური და დაცემულობით სავსე ჰანგები გრიგოლს დეკადენტებისა და იმ ახლად დაარსებულ ჯგუფებისაგან შეეთვისებინა, რომლის ლიდერი მაშინ თვით პლატონ მოგველაძე იყო. გრიგოლის გულში უიმედობა დასადგურებულიყო. გრიგოლი ღვინოში და ქალებში ეძებდა თავდავიწყებას. არსებითად იგი საღი, კეთილი და ნაზი ადამიანი იყო, მაგრამ თავის ნამდვილ სახეს უწმაწური ენამახვილობისა და უხეშობის ნიღაბ ქვეშ მალავდა. ყოველივე ამის გამო მასთან ხშირად ნახავდით ქალაქის ნაძირლებს, საეჭვო ყოფაქცევის ადამიანებს, სალახანებს და საბრალო ჭაბუკს მალე ცუდი ხმა დაუვარდა. ხშირად გრიგოლი ერთბაშად მოიწყენდა, ყორღანოვის ქუჩის ყურეზე დაწვებოდა, ვარსკვლავებით მოჭედილ ცას მიაშტერდებოდა და ოდესღაც წაკითხული დიდი პოეტის სიტყვებს იმეორებდა. იქ შეუმჩნევლად და უჩუმრად იბადებიან მრავალ ათასი, მილიონი სამყაროები. პეტრე ცხომელიძე ბუნების მეტყველების გატაცებული სტუდენტი იყო და უხსნიდა, შუქსხივი წამში 300,000 კილომეტრს გარბის. რა დიდი მანძილი უნდა გაირბინოს მან და რა დიდი დრო უნდა დახარჯოს, სანამ დედამიწამდე მოაღწევდეს. თუკი ყოველივე მახლობელი ვარსკვლავი ჩვენგან 2 მილიონი კილომეტრით არის დაშორებული. ახლა ჭაბუკები მაღალ მატერიებზე იწყებდნენ ფიქრს, მაგრამ მათ არ სწამდათ სამყაროს შემქმნელი უზენაესი ძალა, ღმერთი. არც ცოდნა ჰქონდათ საიმისო, რომ სოფლიოს და ქმნილებათა წარმოშობის და განვითარების საკითხებში გარკვეულიყვნენ. ამიტომ გრიგოლთან ერთად ისინიც გაშტერებული მისჩერებოდნენ აურაცხელ სამყაროებს. დრო და სივრცის უსაზღვრობა აოცებდათ და ადამიანის არარაობის და მისი ცხოვრების უმიზნობის შესახებ სასოწარკვეთით ფიქრობდნენ. ვარსკვლავებით მოჭედილ ცას მიშტერებული და მიუწვდომელის წინაშე სასოწარკვეთილი ჭაბუკებისათვის დახურული იყო იმჟამად სოფლიოს შემცნობი წიგნი მეცნიერებისა. პეტრე ცხომელიძე ამ ხრივ სწორ გზაზე იდგა. მას ბუნების მეტყველება იტაცებდა. სანდრო ხოტივარი მარტოღა სამხედრო კარიერაზე ოცნებობდა. კორნელი და ჯვებეც დაინტერესებული იყვნენ მეცნიერული საკითხებით. კორნელიც წერდა ლექსებს და პატარა მოთხრობებს, მაგრამ არავის არ უჩვენებდა მათ, ხოლო გრიგოლ ცაგურიშვილი კი პოეზიის გარდა არაფერს ცნობდა. დილით ადრე გაეღვიძა კორნელის. ძილის წინ სიზმრად და აი ახლაც ცხადშიაც სოფელი, დედა, ხეხილით სავსე ბაღი, ვეება კაკლის ხეებით და ცაცხვებით დამშვენებული დიდი ეზო ესახებოდა და ბავშვობა აგონდებოდა. მოგონება გულში თაფლივით ეწვეთებოდა. მზის სხივები ოთახში შეჭრილიყვნენ. სხივები კედელს აშუქებდნენ და შპალერზე უცხო ქსოვილთა მარმაშ არშიებს ჰქარგავდნენ. მოძრავსა და აჟრჟოლებულ მაქმან ჯავარსა. ფანჯარა ღია იყო, ხეზე ჩიტები ჟიოდნენ. კედელზე მზის სხივებისაგან მოქსოვილი მაქმან ჯავარის ჟრჟოლა და ჩიტთა ჟრიამული ერთმანეთს შეესაბამებოდნენ და ერთ გარკვეულ განცდას იწვევდნენ. ისე მოეჩვენა, თითქოს სოფელში იყო. მზე პირს იბანდა და მაისის ჟუჟუნა წვიმა ახლად გამარგლულ ყანას ნამავდა. ასე იწვა ნეტარ გუმანში გახვეული ჭაბუკი. მერმე ნელა წამოდგა.
პერანგის ამარა მივიდა სარკმელთან. მის წინ ქალაქი გადაშლილი იყო. წითლად და მწვანედ შეღებილი რკინის სახურავები შანდნენ. ქალაქის ირგვლივ მზით მონათლული და ისფერ ბურუში გახვეული მთის მწვერვალები აღმართულიყვნენ. შორს ბუმბერაზი მყინვარი ილანდებოდა. ქედების იქით ლურჯი ცის ტატნობზე მიჯარული ღრუბლები მისცურავდნენ გამჭვირვალე ეთერის ზღვაში. სარკმელთან ყვავილების სურნელოვანი მტევნებით დაყოსრული აკაციის კენწეროები ირხეოდნენ. აყვავებული აკაციის და შორეული ქედების ჭვრეტისას ლერმონტოვის მწირი მოაგონდა რატომღაც კორნელის. კაეშნის ხმით წარმოთქვა ის ადგილი, სადაც მწირი მოხუცე ვედრება. როცა მოვკვდები ორ აყვავებულ აკაციათა შორის დამასაფლავე, იქიდან ცისფერი დღის ელვარებით დავტკბები და ჩემს მშობლიურ კავკასიონსაც დავინახავო. მალე მთაში ჩამოწოლილი ბურუსი გაიფანტა და მერმე ცის ლაჟვარდისაკენ მედიდურად აწვდილი, მზის სხივებით მონათლული და უნდობი თოვლით გადალესილი მყინვარი თვალნათლივ დაინახა. ამ უდრეკი და ბუმბერაზი მთის ჭვრეტისას კავკასიონის ქედზე მიჯაჭვული ქედმაღალი ამირანი მოაგონდა და შერცხვა ქედმოხრილი და ცრემლიანი თავისი განცდისა. მყინვარზე ასახულმა ამირანის ხატმა ლერმონტოვის მწირის სასოწარკვეთილი წუწუნი გაუყუჩა და არკი განუქარვა. კორნელიმ პირი დაიბანა, მაყაშვილთა სასადილო ოთახში შევიდა. ნაჩაიებს ნინო ესტუმრა. ღია ფანჯარასთან დასხდნენ. ნინო გიმნაზიას ამთავრებდა და ახლა მუქ ლურჯი კაბა ეცვა, შავი წინსაფრით. კორნელის დააცქერდა და უთხრა: წუხელ ბევრი გიძინიათ, თვალის უპედ აქსივებიათ. არა, დედაზე, სოფელზე და ჩემს ბავშვობაზე ვფიქრობდი და დიდხანს არ დამეძინა, მიუგო კორნელიმ. მალე ნახავთ დედას და ყველანიც კარგად დაგიხვდებიან. სულ მარტო დარჩა საცოდავი დედაჩემი ახლა სოფელში. მართლაც ცოდვაა დედა თქვენი. ნათლად მესახება იმდროინდელი ჩვენი სოფელი, როდესაც ცოცხალი იყო მამაჩემი. მამა ჩინებული ექიმი, დარბაისელი მოსაუბრე, ეპიკურელთა მიმდევარი მონადირე, დინჯი თამადა და მოკეიფე კაცი იყო. სიბერის ჟამს კეიფი, ნადირობა და ცხენზე ჯდომა მაინც მიატოვა. ბუკოლიური ცხოვრება დაიწყო. თვითონვე ჰქონდა აჩემებული ეს სიტყვა ბუკოლიური. ღიმილით ამბობდა კორნელი. სოფლის მეურნეობას მიჰყო ხელი. ჭილის ქუდს დაიხურავდა, სასხლავს და მაკრატელს აიღებდა და ვაზის სხლასა და შეყელვას დაიწყებდა. მაგრამ მეზობლებს არ სჯეროდათ მისი მეურნეობისა და ამბობდნენ: თავს ირთობსო. თვალნათლივ მაგონდება ყოველივე, მამა, დედა, სოფელი, ჩვენი ეზო. ცაცხლზე გადმოკიდებული ფარანი, ჩემი ძმები, სტუდენტები, მათი ამხანაგები, მათი სიმღერები, რუსულსა და უკრაინულ სიმღერებს ამბობდნენ. პირველად მომხიბლა მაშინ რუსეთის თვალუწვდენელ ველებიდან წამოსულმა უძირო სევდამ, უნაპირო აღტაცებამ და სიხარულმა. იმღეროდნენ უკრაინულ არა შემოდგომის წვიმას, ყვირის და გოდებს ეგ ფართო დნეპრი. სმენას გვიამებდა ჩემი ძმა, რევოლუციონერი სტუდენტი შალვა თავისი უტკბილესი
ხავერდოვანი ბარიტონით. მახსოვს შალვას მეგობარი, ცნობილი ანარქისტი გიორგი ჯაიანი. ენთუზიაზმით სავსე მარსელიოზა ჩვენი სახლის დარბაზში გამართულ ვახშამზე. მე მინახავს ჩემი ძმის მხარბეჭი, ფალსაკებით შემორტყმული. მოკლე კარაბინი და ხელყუმბარები ეკიდა. ხალათის შიგნით წითელი დროშა ჰქონდა შემოხვეული. ჩემს ძმათა შორის ის ყველაზე მამაცი და ნიჭიერი იყო. იატაკ ქვეშ მუშაობის დროს გაცივდა. მერმე ჭლექი შეეყარა და 1906 წელს გარდაიცვალა. მისი საფლავი უჭირის უფლოდ არის ახლა ქუთაისში. მაშინ როდესაც ვარტყავილებით უნდა იყოს მორთული, რადგან სისხლიანი ხველების დროსაც კი რევოლუციის მოახლოებულ გამარჯვებაზე ლაპარაკობდა. ალბათ იმიტომაც იყო ღირსახსოვარი და ისე ტკბილი მისი ხმა კაეშნიჩენიშნა ნინომ. ასულის გულითადმა თანაგრძნობამ კორნელი დაატკბო. თანაღლიანებულმა ჭაბუკმა ღია ფანჯარაში გაიხედა. შორეული მთის მწვერვალების ჭრეტა გულში ისევ შეუცნობს სევდას უსადგურებდა. იისა და იაგუნდისა და ლალის ფერი უცნაურის ნაღველით ეფერებოდა მის თვალებს. მე არ ვიცი რა სევდაა ჩემს გულში, როცა ვხედავ შორეული მთის მწვერვალებს. ჩუმად წარმოს თქვა კორნელიმ და ისევ სოფელი, დედული, ბავშვობა, დედა და განვლილი გზა მოაგონდა. ფანჯარასთან მჯდარი ჭაბუკი თავის მომავალზე ფიქრობდა. უკან დარჩა გიმნაზია. იგი უნივერსიტეტზე ოცნებობდა, მაგრამ რუსეთში მიმავალი გზა რევოლუციის მერმე გადაიკეტა. თბილისში კი იმჟამად უმაღლესი სასწავლებელი არ არსებობდა. ჭაბუკი ცისა და მიწის შორის დაკიდებულივით დარჩენილიყო. აზნაურთა ბუდეში გამოჩეკილი ყმაწვილი და ახლად დაფრენილი სტუდენტი კრიტიკულად ამოწმებდა თავის მდგომარეობას, მარტოობას გრძნობდა, სევდა ნაღველი აწვებოდა და მის წინაშე აღმართული უსახო მისწრაფებანი უიმედო მომავლის ბურვისში ინთქმებოდნენ. ნინო, რომ იცოდე რა სევდა ახლა ჩემს გულში, ილიასი არ იყოს, კაცი არ არის, რომ ფიქრი ვანდო, გრძნობა ჩემი გაუზიარო. განუცხადა პათეტიკურად კორნელიმ, თითქო საზოგადოებრივი ცხოვრებით დაღლილი, ნაღვაწი და გულგრილი ხალხის უმადურობით სასოწარკვეთილი მოხუცი ყოფილიყოს. მაგრამ ჭაბუკისათვის შეუფერებელმა სიტყვებმა მიზანს მიაღწიეს. ნინო წამოდგა, ზურგი შეაქცია, მანაც შორეულ ქედებს გახედა და საყვედურით სავსე ხმით უთხრა: კორნელი, თქვენ ცდებით. კორნელი მაშინვე მიხვდა იმ საყვედურის მნიშვნელობას. თანაგრძნობას მიცხადებსო, გაიფიქრა. მოჯადოებული მისჩერებოდა ფანჯარასთან მდგარ ასულს, რომელსაც გიშრის ფერი, დაგრაგნილი ორი ნაწნავი წელამდე სწდებოდა. კორნელი ნინოს შემოbrunებას და მისი ლამაზის სახის ხილვას ლამობდა, რომ ქალის თანაგრძნობა ზედა მოეკითხა. დიდხანს ლოდინი არ დასჭირვებია. მის მხარზე მტრედის ბრთასავი თეთრი და ნაზი ხელი დაფრინდა. სკამიდან წამოჭრილმა ჭაბუკმა ასული მიიზიდა და მათი ბაგენი ერთმანეთს გადაეჭდნენ პირველი სიყვარულის გაუბედავი კოცნით. დღეს პირველად შეისრულა კორნელიმ დიდი ხნის ნატრა.
და იმ ძველი სევდისა და ნაღველის ნატამალიც აღარ დარჩა. აღტაცებულმა ჭაბუკმა ხელი წაავლო სტუდენტურ ქუცს, ქუჩაში გავარდა. სახეზე ნეტარებით აღსავსე ღიმილი გადაჰკროდა. თავი მაღლა აეწია, მთელი მისი არსება სადღაც შორს მიისწრაფვოდა. ეს მისი ამაღლებული და გაწმენდილი სული მიჰქროდა. არასოდეს ცა არ ყოფილა ასეთი წმინდა, მოსაკრული და საამური. არასოდეს ჯერ არ ყოფილა ასეთი ბრწყინვალე დილა. თებს თითქოს ნათელი დასდგომოდათ. კორნელისათვის ახალი ბედნიერი დღეები დადგნენ. რევოლუციამ ძირფესვიანად შესცვალა ცხოვრების ჩვეულებრივი დინება, მაგრამ კორნელი და მისი მეგობრები ისევ იკრიბებოდნენ ყორღანოვის ქუჩაზე, ისე ეტანებოდნენ პოეზიას და განყენებულ მსოფლიო პრობლემებზე კამათობდნენ.